დღეს პარლამენტი პრემიერის გაზრდილ უფლებამოსილებას დაჩქარებული წესით განიხილავს. რიგარეშე სესია ამ წუთებში იწყება. მართველი გუნდი ამტკიცებს, რომ უშუალოდ პრემიერის უფლებები არ იზრდება, თუმცა ასე არ ფიქრობს საპარლამენტო ოპოზიცია. Თამთა გაზაშვილი დაესწრება დღევანდელ სხდომას. Დამას ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. Თამთა, უფრო კონკრეტულად, რა იგულისხმება უფლებამოსილების გაზრდაში და რა წინასწარი განცხადებები კეთდება სხდომამდე? Ях парламентის რიგარეშე სხდომა უკვე დაწყებულია პრემიერ-მინისტრის ახალი კანონპროექტის მიხედვით. ბრძანების გაცემის და თვითმმართველობებთან ურთიერთობის უფლებების დელეგირება შეეძლება. აღნიშნულ საკითხს საქართველოს მთავრობის სტრუქტურის საქმიანობისა და უფლებამოსილებების კანონში ცვლილებების პროექტი ითვალისწინებს. ახალი კანონპროექტის მიხედვით პრემიერ შეეძლება უკვე არსებული უფლებამოსილებები თავის ნდობით აღჭურვილ პირებს გადააბაროს, გადასცეს. ასევე მეორე ცვლილება არის ის, რომ კანცელარიას მთავრობის კანცელარიის უფროსის ნაცვლად პრემიერ-მინისტრი უხელმძღვანელებს. აღნიშნულ ცვლილებებს საპარლამენტო ოპოზიცია ვანო მერაბიშვილის უფლებამოსილებების გაზრდა დაფასებს, თუმცა, როგორც გიახუროშვილი აღნიშნავს, ეს მოსაზრება ახალი კანონპროექტის არასწორი ინტერპრეტაციაა. კანონპროექტში საუბარია, რომ გადაწყვეტილებები მთავრობის მიღებული იქნას გაცილებით სწრაფად და უშუალოდ თუ ჭირდებოდა ერთი კვირა მთავრობის ხდომის მოწევას, ეს მიღებული იქნას ერთ დღეში. ასევე საუბარია იმასთან დაკავშირებით, რომ უშუალოდ მთავრობის კანცელარიის მუშაობის კოორდინაცია მოახდინოს არა კანცელარიის უფროსმა, არამედ ეს მოხდეს უშუალოდ პრემიერ-მინისტრის კოორდინაციით. და ეს ყველაფერი უკავშირდება იმას, რომ მთავრობის მიერ გადაწყვეტილებების მიღების პროცესი იყოს მოქნილი და იყოს კოორდინირებული. არა, პრეზიდენტი არც ერთ უფლებას თავისას არ დათმობს. ძალიან ელემენტარული ფუნქციები, მაგრამ მაინც ხდება პრემიერ-მინისტრის სკამის გაძლიერება. ეს გვაფიქრებიებს იმას, რომ ვანო მერაბიშვილი ფიქრობს, ცდილობს ყოველ შემთხვევაში მედვედეობას რამდენად გამოვა ეს ამბავი. ეს არის დამოკიდებული სააკაშვილის რეიტინგზე და მდგომარეობაზე სექტემბრის. კანონპროექტს პარლამენტი დაჩქარებული წესით განიხილავს. პროექტს რიგა უკვე დაწყებულ პარლამენტის რიგარეშე სხდომაზე დაამტკიცებენ. ამით დღევანდელი სხდომით რიგარეშე სესიები დასრულდება. პარლამენტი მუშაობას უკვე საპარლამენტო არჩევნების შემდეგ სავარაუდოდ ქუთაისის შენობაში გააგრძელებს. გმადლობთ, პარლამენტიდან თამთა გაზაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.